Ჩვენი კომპანიის პალიასტო 2004-ის პრობლემები გართულდა 2012 წლის თებერვალში, როდესაც ჩვენთვის აბსოლუტურად დაუგებარი მიზეზების გამო იქნა აღძრული სისასამართლის საქმე ჩვენი კომპანიის როგორც ხელმძღვანელის, ასევე დამფუძნებელის მიმართ და დაიწყო გამოძიება. ეს იყო შუა სეზონი, ვთქვათ ასე, უფრო დასაწყისი, თებერვლის დასაწყისი ლაპარაკი 2012 წლის. Და აქ ერთ-ერთი მუხლი არის, რომ რაღაც ინფორმაცია შემოსული ინფორმაციის საფუძველზე, რომ ჩვენ კომპანიაში დიდი ოდენობით საბიჯეტო თანხები იქნა დამალული. Ну, შემოვიდნენ, დალუქეს, როგორც მიღებულია ის ჩვენი საამქრო, შემდეგ აიღეს ყველა დოკუმენტები, პროცესორები, იყო კი დაკავებული ყველაფერი და გაჩერებული იყო ეს მთელი საწარმო პროცესი. Მიდიოდა და შემდგომ, როგორც ჩვენ გავარკვიეთ, ყველა ეს დოკუმენტაცია აღმოჩნდა შემოსავლების დეპარტამენტში და იმათმა გააგრძელეს ეს, დაიწყო აქ სამხარეო ორგანოებმა და შემდეგ გადავიდა ეს თბილისში და იქ აღმოჩნდა ეს ყველა დოკუმენტები. Ну, ეს პროცესები მიდიოდა და ფაქტიურად ეს სეზონი, 2011-12 წლის სეზონი, პრაქტიკულად ჩვენ გავჩერდით და ვერ ვიმუშავეთ. Პროცესმა და ამ ომმა აქეთ და დაყადაღებებმა, გაჩერებამ საწარმო პარალელ რეჟიმში წინა წელს ჩვენი მაშინდელი გუბერნატორის ბატონი ზადაგოროძეას ინიციატივით, თვითონ რომ ამას ვიტო ვამბობ, რომ მან თვითონ ზარა ეს ერთ-ერთ შეხვედრაზე, რომ ჩვენ ადგილობრივი ბიუჯეტი, რომლის შევსების წყაროს წარმოადგენს ბუნებრივი რესურსის გადასახადი, რომელსაც ჩვენ ვიხდით, აქედან გამომდინარე მან გვითხრა კიდევაც ერთჯერ, რომ თქვენ ხან იჭერთ ეს, ხან ვერ იჭერთ ამ თევზს და აქედან გამომდინარე ჩვენ ვერ დაველოდებით. აი ამ არამყარ შემოსავალზე ვერ დავეფუძნები და აქედან გამომდინარე ჩვენ გვინდა აი კვოტით, რაც გაქვთ გამოყოფილი, აი ეს თანხა უნდა გადაიხადოთ. არცად არ ხდება მსოფლიოში, ეს არ არის პრაქტიკა, რადგანაც ჩვენ ლიცენზიის ფული გადახდილი გვაქვს და რესურსის გადასახადს თვით მიუთითებს იმაზე, რომ ამოიღებ რესურსს, დახარჯავ რესურსს, იმის ფული უნდა გადაიხადო. მითუმეტეს საკმაოდ მაღალი გადასახადია 25 ლარი, ამას კიდე სხვა მოსაგრებელი დაემატა, რომელიც აპარატის შენახვაზე იყო 15 ლარი რეგულირების ეგრეთო. Კიდენ გამომდინარე ჩვენ, ესე იგი, გამოგვივიდა უკვე, რომ ერტონაზე 40 ლარი გადასახადი და ეს არ არის დამოკიდებული მოპოვებაზე რესურსზე. ეს საკმაოდ სოლიდურ თანხებში ადის. ჩვენ კომპანიის შემთხვევაში 9 მილიონი იყო. Ну, 9 მილიონი ლარი, როდესაც შენ აქ გამომძიებელი ზის და არ მუშაობ და არ გამუშავებ, ეს ავტომატურად უკვე ვალი წარმოიქმნა, 9 მილიონიანი ვალი. ამას დაემატა ის, რომ წინა წელს უთევზობა იყო, მთლიანი კვოტის მხოლოდ ყველა კომპანიამ ლიცენზიიდან 12% მოიპოვეთ თევზის. Და აქედან გამომდინარე იმ ვალ ძველს, რომელიც შეიქმნა ბუნებრივი კატაკლიზმების გამო და თევზის არმოსვლის გამო, დაემატა კიდე აქ ხელოვნურად შექმნილი ეს მდგომარეობა ჩვენ კომპანიის მიმართ. Და მე რამდენიც ვიცი, არა მარტო ჩვენ ვიყავით ასეთი, მე ვიცი, რომ მადაისაც ჰქონდა ასეთი პრობლემები, ოღონდ სხვა რაკურსით გემის რაღაცას ედებოდნენ და რამაც თავის დროზე თურქების შეშინებას გამოიწვია და წავიდა. როდესაც ეს სურათი ნახეს, რომ ქართველები ქართველ გემს აბადებდნენ და ისინი შეშინდნენ, იმიტომ რომ იქ საუბრები იყო არაკანონულ მოპოვებაზე, ჯარი მარი რაღაც ძალიან არაადეკვატური. 1 კილოგრამ ქაფშიაზე არის 8 ლარი და 21. ამ შემოსავლების სამსახურმა შეადგინა დოკუმენტი, რომელიც მიხედვით, თურმე გაირკვა, რომ ჩვენ უნდა გადავხადოთ ბიუჯეტს, არაპირდაპირი ეგრეთ წოდებული მეთოდი გამოიყენეს და თქვენს, რომ აი თქვენ შარშან რომ გადიოდით ზღვაში და რომ დახარჯეთ ამდენი სალეარი საწვავი გემზე და დაიჭერეთ ამდენი თევზი, წელსაც რო გადით ზღვაში, უნდა დაგეჭერათ ამდენიმე თევზი, საშუალო რაღაც გამოიყვანეთ.
Nu, e absurd, e donem de ez, avanele, radganac, armut generali, arom, meteozoba, monadireoba, rucați gadiode, da, garantire bula, zadme, edu de bude, stezero, mihui de holota, sustat, manzil, gamuitual, ramne, satua, vikinga, inceptivande, ich tevzi dafte, zis daiciro, mere muitano, da, zada sașualo, gamuitmanul, aia se ti, da, absurdul, ma tormet, palava, zei, ma se, ministri, nima. Nu mă arde sama companie. E zare. Madai, paliestomi de geopiș. E sami companie, românii, ați hade, da, ce ați are succesul, ce ați fac business, ar găgua cine a gardat mi se da. Am situații de gaune, a spus, mă tu gada, e hade, se stanhe, regulez gada, da, e fac business, te motani, puli, te arate, te zidam, mă poe bun. Dacă ne gaune, ce ar voi să șoale, v-am izgadat, da, tot gada, gada. Ca să nu mere telefonul meu este frum, e citra, mere radat, o tamă, dar medie tarul este tajuvar, sunt mate. Nu doar în divane, ne era bișuios. Celul cerilit, agereva, ghet cerilit, tau cerilit, tele istorie, bi, rauchenit, rauchenit, da, ubi, am asta, el a țars, ca as, ager, ce am otrivia, patonim, harabadze, babidu, apirtahia, vecua, esuange, pantalin, pe la companie, vi se tot delicol. Am azeț, am tu harot, მიგრეთ კიდე ესეთი ზოგადი პასუხი არაწერილობით და შედეგი არ დარ. ყველაფერი ეს დაგროვდა ერთი მეორესთან. ანუ და ეს პრობლემას უკავშირდება ხო ეს? მადა რა თქმა უნდა ეს ერთიანი ის არის პრობლემა, იმიტომ რომ ეს რამე პალიასტომი წინამდე გაქციათ მე არ აღვიქვა. ხენა დარგის ესეთი შტაბისტრიო ჩებოდა ჩვენ რომ რაღაც დარგის მართვის სადავეების ხელში აყვანის ფელობები უფრო იყო ეს ვიდრე რამე კონკრეტულად თქვა ცალკეულ კომპანიაზე არ ებრძოდა ეს არის 11-12 სეზონი და აი აქ ესე იგი ჩვენ კამათო დავობთ რომ რა მეთოდი ეს არსად არ ნახული რაღაცა ხო და მიმართეთ იმითი რა ქვია ამ ჩვენს ზემდგომს ანუ ამ შემთხვევაში შემოსავლებს რომ ეს არ არის სწორი ისე იცით რა, მივიღეთ ჩვენ მათგან პასუხი, რომ ყველაფერი ისტორია და თქვენ იზურებული გახდებით, ბიჭებო, გადაიხადოთ ეს თანხა. ანუ აი დაახლოებით მილიონი დარაჯი. ეს დება აგვისტოს თვეში. 2012 წელს. შემდეგ არჩევნების პერიოდი იწყება. ჩვენ ვაძლევთ ამას და დავას ანუ წერილობით. სექტემბერში უკვე ეს მილიონი განიხილეს კიდევ ერთჯერ და 97,000-მდე ეს ჩამოვიდა. შემდეგ ჩატარდა არჩევნები, მოხდა ეს რაც მოხდა. ვაგზელებდი ჩვენ კამაც. ჩაერთო იმ ექსპერტიზა იყო ჩართული სამხარაულის სახელობის სახელმწიფო ექსპერტები, რომელიც საწვავის ეს ხარჯი, ეს მთელი პროცედურები გაიარეს, ორი თვე ამას ამოწმებდნენ ახლა და სანაპირო დაცვამ ყველა რამდენჯერ ზღვაში გავედით, ნუ მთელი ის იყო რა, ესე იგი შრომა, რომელიც არავის არ ჭირდებოდა უაზრო რაღაცა იმისათვის, რომ დაემტკიცებიათ დაუმტკიცებელი რამ. საბოლოოდ დამთავრდა ისეთ, რომ 11,000-მდე დავიდა ეს ისა რა ქვია, ეს მილიონი გახდა 11,000. იმ 11,000-საც არ მეტახმები და ეხლა მაქვს რაჩივარი შეტანილი კიდე და ისიც არ იქნება, იმიტომ რომ ნოლი იყო, ეს იყო გამოგონილი რაღაც პრავდები. ვაძელებ ჩვენ კამაც შემოსავლებს სამსახურთან, იმ 11,000-ზე ისიც არ იქნება. ღრმად ვარ დარწმუნებული. ეხლა ამ თვითონ გადასახადებიო. აი ეხლა და საერთოდ რადგანაც რესურსის გადასახადი არის კვოტის მიხედვით და არა ფაქტიური მოპოვების რესურსის. აქედან გამომდინარე ის შენ მუშაობ, არ მუშაობ, გაჩერებული ხარ, ის გადასახადი მაინც მოდის. და აი ეს გადასახადია თავის საურავებიანად 812,000 ლარი. და რომელი ეს არის 2012 წელი. 2012 წლის შედეგების მიხედვით. ნუ შეიძლება ეს ეხლა უკვე აი ამ ხაზით ახლა ზოგი ამბობს რომ რატომ ცნობთ ამ გადასახადს თუ ეს არ არის. მაგრამ ეს გადასახადი რომელიც წარმოიქმნა უკვე ან უკანონოს ვერ იყო ამას. არა კორექტულია, მაგრამ კანონიერია, რადგანაც 2010 წელს პარლამენტმა მიიღო ცვლილება და შეიტანა არასამართლიანად, მაგრამ
შედგა არჩევნები კალაძეს მიმართეთ, უკვე 15 დეკემბერს. Და არა მარტო წერილი მიმართეთ, შეხვედრაც იყო ელოშვილთან, მის მოადგილესთან. Მან გითხრა რომ კი განვიხილავ ჩვენ ნახავთ, მაგრამ აი მე ვახსენე უკვე რომ აი ტრანზაქციის მომენტი დადგა რა, გადასვლის ერთ მეორედ და ახლა მე მესმის რომ განხილვა ამ საკითხის უკვე ენერგეტიკის სამინისტროს რომ მიდიოდე დარგი მისგან, უკვე ნაკლებად აინტერესებდა, იმიტომ რომ იმად გარეშე მაინც ახალი მიმღებისგან გარეშე ალბათ ვერ გააკეთებდნენ. აქედან გამომდინარე ეს პროცესები გაიჭიმა. აგი ახაც პასუხი ვერ მივიღებ და არ მოხდა ამის გადავადება და ესა. ხო. და უკვე იმ დონეზე მივიდე საურავების რაოდენობა, აგერ უკვე 300,000 მიაღწია თითქმის. რომ ესე იგი ჩვენ უკვე ყველანაირი ყადაღის ფორმები, რაც არსებობს გარდა გაყიდვისა, უკვე ქონების გაყიდვისა, ყველა გამოვიარე. ამას ხელ შეუწყო იმას, რომ ფოთის მერიდანაც წავიდა წერილი, რომ რადგანაც ქალაქის ბიუჯეტში მიდიოდა რესურსი, აქედანაც მიმართვა იყო თებერვალში, რომ აი ეს კომპანიები არიხდიან და ფინანსთა მინისტრს წერდნენ, რომ მიიღე ზომები, რომ ამ ხალხიდან რაღაცა შემოვიდეს ჩვენთან, რომ ქალაქის ბიუჯეტს ფული აკლია. მესმის ქალაქის ბიუჯეტის, რადგანაც ამაზე რაღაცები დაგეგმილი იყო ალბათ და ჩვენგან ფული არ შედიოდა. მე ახლა ყველაზე ლაპარაკობ არა მარტო პალიასტო. ამიტომ გამომდინარე აქედან გამკაცრდა სიტუაცია და დღეს ჩვენი კომპანია, მე ვიცი რომ კიდე მე მგონი მადაისაც იგივე მდგომარეობა, ესე იგი ჩვენ უკვე თვენახევარში, მაქსიმუმ ორ თვეში ალბათ უკვე თუ ჩვენ ეს საკითხები არ მოგვარდა. ამიტომ ჩვენ მიმართეთ პარლამენტს ახალ არჩეულს, ბატონ აბაშიძეს, შემდეგ ცაგარეიშვილს, ქუცნაშვილს და მათმა სიტყვერა დაგვეთანხმეს, მაგრამ მათ მიწერეს წერილები გვაქვს, ჩვენ ამის ყველა დოკუმენტები აქ გვაქვს, ასლები, მიმართეს სამინისტროებს, რადგანაც სამინისტროებსგან თანხმობა ჭირდებოდა ამ საკითხებზე, მაგრამ ჩვენ ბეთს კიდე რა უთხარია, რომ იტყვიან, ტრანზაქცია ხდებოდა იმ პერიოდში ზუსტად, ანუ ენერგეტიკის სამინისტროდან ეს ბუნებრივი რესურსების სააგენტო ისე ბრუნდებოდა უკან. გარემოს დაცვაში და ეს სამეფო პროცესი წავიდა, სეზონის დამთავრდა, ეს ვალი ბალად დარჩა და ახლა აწი ალბათ შემდეგი სესია როდეს დაიწყება, როდეს ოქტომბერში როდეს დაიწყება, ალბათ ეს საკითხი განიხილება და იმედია, იმიტომ რომ წერილები, რომელიც ბატონ ცაგარეიშვილმა დაწერა, ბატონ ქუცნაშვილმა დაწერა, ბატონი აბაშიძის რეაქციაც იგივე იყო, რომ ალბათ სამართლიანობა ადგილობრივ მაჟორიტასთვის მე პირადად არ მიმართავს ამ საკითხთა დაკავშირებით, მაგრამ ვიცი რომ მათთან მიმართვა სხვებმა გააკეთეს და შეგვპირდა, როგორც მითხრეს, რომ შეგვპირდა დახმარება და ჩვენ იმედი მჩება, რომ რა თქმა უნდა დაგვეხმარება, მითიმადეს მისთვის უფრო ყველაზე უფრო ახლოს არის, მე მგონია ეს საკითხი.